bravo. Vigilio Sole, bravo. Ciao, allora. Samsonai, Isagai, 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 Is
დაწყინეთ. არა. მე თავს, ყველგან თავს მოყვენ არა. აში ერთ სიმღერას იმღერებს შედა. ატორებს ძემის მიხელიძე. აუ შენკეთას. რომელიც მას დაუწერე მე სიმღერა და გამაბრიყვა, გამაბრიყვა. გავაბრიყვე და ვამღერე. აქ აბადო გამაბრიყვა. წერა მოგიტყარი წერა და წერა. არა, აფნას. ერთმა დაანხარო იბაშირვა რა ერთმანეთს არ მინდოდა არ მინდოდა ერთმანეთს არ შამინდე შამინდე არ მინდა ეგე ისაა და მე თაფლი კაპედი მოსება მოსალე ერთა ხამხამება ხავალისა ამფასალე სულის ამოხდა და დაგათენება შენერო ¡Gracias!